საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაცია Campus Lion Club თბილისმა ხონის მუნიციპალიტეტის საბავშვო ბაღების ქსელს საჩუქრად კომპანია Lego Toys ფირმის სათამაშოები გადასცა. მუნიციპალიტეტში არსებული 18 საღმზელო დაწესებულებისათვის საჩუქრების გადაცემის პროცესში ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა მიიღეს მონაწილეობა. პირველი დონაცია ორგანიზაციამ 2014 წელს განახორციელა, 2015 წელს კი Legosგან საქველმოქმედო ტვირთი მეორედ გაიცა. არასამთავრობო ორგანიზაციამ ბავშვებისათვის გადმოგცა ეკოლოგიურად სუფთა სათამაშოები, რომელიც ბაღებში ვარიგებთ და შესაბამისად ჯგუფების მიხედვით სხვადასხვა ასაკის შესაბამისად. რაც ძალიან სასიხარულოა მასწავლებლებისთვის, ჩვენთვისაც დიდი მადლობა გვინდა გადაუხადოთ ასეთი ძვირფასი ეკოლოგიურად სუფთა საჩუქრისათვის. ეს არის ლოგოს ტიპის სათამაშოები, რომელიც მაღალი ხარისხიანია. სამთავრობო ორგანიზაციის მიერ საჩუქრად მოგვივიდა ლოგო სათამაშოები, რითაც ჩვენმა პატარებმა გაიხარეს და ფაქტით ჩვენს უფროსებმაც გავიხარეთ ეს სათამაშოები, მათ გამოადგებათ როგორც გართობის პროცესში, ასევე სხვადასხვა დროს მეთოდური მეცადინეობისას.